მოგესალმებით, ეს ავტოლოგია, მე მისი ტანადი წამყვანი გიორგი ახალკაცი ვარ. დღეს ვისაუბრებ Toyota-ს ყველაზე დიდ SUV-ის ტიპის ავტომობილზე, რომელიც საქართველოში საკმაოდ იშვიათი მანქანაა. დღევანდელი გადაცემის თემაა Toyota Sequoia. მოიწერეთ არხი, რათა მიიღოთ მონაწილეობა არომას გათამაშებაში, რომელიც ყოველ 1000 გამომწერზე გამართება. სანამ უშუალოდ მანქანაზე გადავიდოდეთ, ორი სიტყვით გეტყვით სახელზე, რომელიც ამ მოდელს უწოდა იაპონელმა ავტოგიგანტმა. Sequoia არის გიგანტური ხე, რომლის სამშობლო კალიფორნიაა. მისი სიმაღლე 80 მეტრს აღწევს, რაც თითქმის უტოლდება ნიუ-იორკში მდგარ თავისუფლების ქანდაკებას. Sequoia სიცოცხლის ხანგრძლივობა დაახლოებით 3000 წელს შეადგენს, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ Sequoia-ს ნაციონალურ პარკში წახვალთ, თქვენ ნახავთ ხეებს, რომლებიც ქრისტეშობამდე 10 საუკუნით ადრე არსებობდა. ეს ხომ სიგიჟეა. და რომელი ბრენდის მანქანას უნდა ერქვას ეს სახელი, თუ არა Toyota-ს? Toyota-ს რა თქმა უნდა Sequoia-მდე წავდა დიდი ზომის SUV, გულისხმობ Land Cruiser-ს, მაგრამ Land Cruiser-ი იყო უფრო off-road-ერი ტიპი, მის გენებში იყო უგზოობა და არა ქალაქი და ტრასა. Land Cruiser-ის ისტორია შეგიძლიათ ნახოთ აქ. როდესაც Toyota-ში მიხვდნენ, რომ ქალაქში მცხოვრები ამერიკელები თავიანთი ოჯახებისთვის ყიდულობდნენ Ford Expeditions და არა Land Cruisers ან Lexus LX-ს, გადაწყვეტეს შეექმნათ Expedition-ის კონკურენტი, Land Cruiser-თან შედარებით უფრო ხელმისაწვდომი SUV, რომელიც იქნებოდა დიდი, როადგილიანი და უფრო მეტად გათვლილი მოგზაურობისთვის, ვიდრე უგზოობისთვის, ისევე როგორც Expedition-ი. და 2000 წელს დიდი სიხარულით ხალხს წარუდგინეს Sequoia, რომელიც ერთი შეხედვით ვერაფრით ჯობდა Expedition-ს. მას არ ჰქონდა უფრო ძლიერი ძრავი, არც უფრო ტევადი იყო და არც უფრო ეკონომიური ვიზუალურითაც არაფერი განსაკუთრებული. ის იყო ისეთი, როგორც 2000-იანი წლების დასაწყისში გამოშვებული მანქანები. Sequoia-ში სიახლე არაფერი იყო. ის ნამდვილად კარგი მანქანა იყო, მაგრამ არა იმდენად კარგი, რომ ამერიკელებისთვის Ford-ის მაგივრობა გაეწია. Sequoia იწყობოდა მხოლოდ ამერიკაში, მხოლოდ ამერიკული ბაზრისთვის. ის აღჭურვილი იყო 4.7-ლიტრიანი 253 ცხენიზალიანი უკვდავი ძრავით, რომელიც როგორც Toyota-ს ჩვევია, ძალიან ბევრ ბენზინს მოიხმარდა. როცა ვიძახი ძალიან ბევრს, გულისხმობ ძალიან ბევრს. მას ოფიციალურად 23 ლიტრი უწევია ქალაქში წვა, მაგრამ ბევრად მეტს წვავს დღევანდელ პირობებში. Sequoia-ს გამოსვლით ხალხი დაიბნა. Ford-ის მოყვარულები ვერ ხვდებოდნენ, რატომ უნდა ეყიდათ Sequoia Expedition-ის ნაცვლად. Toyota-ს მოყვარულები ვერ ხვდებოდნენ, რატომ უნდა ეყიდათ Sequoia Land Cruiser 100-ის ნაცვლად, რადგან ფასში დიდი სხვაობა არ იყო. მოკლედ, Sequoia სკამის მეხუთე ფეხივით იყო, მაგრამ რაღაც რაოდენობა მაინც გაიყიდა, ასე რომ Toyota-ში გადაწყვეტეს მისი წარმოება გაეგრძელებინათ. ისინი მასში დიდ პოტენციალს ხედავდნენ და 2007 წელს წარმოიდგინეს სრულიად ახალი Sequoia. ეს ის ავტომობილია, რომლის მეშვეობითაც Scofield-მა და მისმა ძმამ დაამარცხა კომპანია და მოიპარეს ცილა. ინდროინდელ კონკურენტებს თუ შევადარებთ, Sequoia ბევრად თანამედროვე ვიზუალით გამოირჩეოდა. ის იყო დახვეწილი და ამოდროულად აგრესიული. წინა მოდელთან შედარებით მისი ზომები საგრძნობლად გაზარდეს. მისი სიგანე სარკეების გარეშე 203 სანტიმეტრს აღწევს. რომ მიხვდეთ თუ რამდენად დიდია ეს ციფრი, წარმოიდგინეთ LeBron James-ის სიმაღლე. მასში მოათავსეს იმ დროისთვის Toyota-ს უახლესი 5.7-ლიტრიანი ძრავი, რაც ძალიან გამძლე ძრავია. კოპარზე ნახავთ ამ მანქანებს 400-500000 კილომეტრი გარბენით, რომელსაც სტატუსად Run and Drive უწერია. მაგრამ როგორ წინა მოდელის ძრავი, ესეც უზომოდ ბევრ საწვავს მოიხმარს. იმდენად ბევრს, რომ ქალაქში არც უნდა გამოხვიდეთ ამ მანქანით. ასევე გამოუშვეს Sequoia-ს 4.7-ლიტრიანი ვერსიაც, მაგრამ მალევე შეწყვიტეს გამოშვება, რადგან დაბალძრავიან Sequoia-ზე მოთხოვნა თითქმის არ იყო. ვინაიდან ის უფრო სუსტია, ვიდრე 5.7-ლიტრიანი ძრავი და საწვავის მოხმარება თითქმის იგივე აქვს. 5.7-ლიტრიანი ატმოსფერული ძრავი 391 ცხენს გამოიმუშავებს, რაც საკმარისია იმისთვის, რომ 3 ტონიანი მანქანა 7 წამზე ნაკლებ დროში აჩქაროს 0-დან 100-მდე. ამ მოდელში ძრავთან ერთად შეცვალეს გადაცემათა კოლოფიც, რომელიც 6-ჩქარიანი გახადეს და უკანა დაკიდების სისტემა, რომელიც დამოუკიდებლად აქციეს. ეს იმიტომ გააკეთეს, რომ Sequoia იყო გათვლილი ტრასაზე სასიარულო და არა უგზოობისთვის. ასე რომ მას მეტი კომფორტისთვის უკან შეირდებოდა დამოუკიდებელი დაკიდების სისტემა. ასევე მეორე თაობის პლატინიუმ ვერსიაში დააყენეს ჰაერის ბალიშები, რამაც ბევრად დაარბილა მანქანა. ამ აპდეითებმა ახალი Sequoia Land Cruiser-ისგან სრულიად განსხვავებულ მანქანად აქცია. ეს მანქანა შექმნეს შორ მანძილზე
და კომფორტულად გადაადგილებისთვის და თავის საქმეს იდეალურად ასრულებს. არის სასიამოვნო სამართავი და დადის ძალიან რბილად. ასევე აჩქარებაც არ უჭირს, რადგან ის გათვლილია, რომ ტრასაზე მაღალი სიჩქარით ატაროს 3400 კილოგრამიანი მისაბმელი. ტოიოტას არ უყვარს თავის მოდელების მალმალე განახლება. ასე რომ 2007 წლიდან 2017 წლამდე სეკუიასთვის ხელიც არ უხლიათ. ხოლო 2017 წელს წარგვიდგინეს სრულიად ახალი არა, მაგრამ გაუმჯობესებული არა, მაგრამ მათ წინაფარები შეცვალეს. როგორც იქნა 10 წლიანი ლოდინის შემდეგ ჰალოგენების ნაცვლად დააყენეს LED ფარები. ასევე განაახლეს გრილი და ინტერიერის დეტალები. 2020 წელს გადაწყვიტეს, რომ სეკუიას ადგილი მხოლოდ ტრასაზე არისო და შეეძლო უგზაობაში სიარულის, ასე რომ მათ დაამატეს ახალი პაკეტი სახელწოდებით TRD Pro, რომელიც თითქმის იგივე იყო, რაც ჩვეულებრივი მოდელი, უბრალოდ უფრო გამძლე ამორძატორებით. მოკლედ 2007 წლიდან 2022 წლამდე მეორე თაობის სეკუიას უშვებენ ძრავის ერთი ოფციით და ზედმეტი განახლებების გარეშე. ამ პერიოდში ცოტა არეული იყო Toyota. 2009 წელს შეიცვალა Toyotas აღმასრულებელი დირექტორი და კომპანია სრულიად სხვა ხედვაზე გადავიდა. ისინი მუშაობდნენ წყალბადის ძრავიან მანქანებზე, ასევე ახალ ჰიბრიდულ სისტემებზე, ასევე მუშაობდნენ პროექტზე, რომელსაც ჰქვია Woven. ეს არის არა რომელიმე ავტომობილი, ტექნოლოგია ან სისტემა, არამედ ქალაქი. ისინი ქმნიან ქალაქს, რომელიც იქნება ფანჯარა მომავალში. ეს ქალაქი განვითარების დონით იქნება დაახლოებით 250 წლით წინ, ვიდრე მთელი მსოფლიო და 750 წლით წინ, ვიდრე ჭიათურა. ასევე Toyota ანვითარებდა GR განყოფილებას, რომელიც 2007 წელს ჩამოაყალიბეს. თუკი აქამდე Toyota იყო მხოლოდ ხარისხზე გადართული და პერფორმენს ყურადღებას არ აქცევდა, ახლა ისინი ჩაერთნენ თამაში და აპირებენ უფრო და უფრო მაღალი პერფორმენსის მქონე მანქანების გამოშვებას. ამ ფაქტს ისიც ადასტურებს, რომ დიტროიტის ავტოშოუზე Toyotas დირექტორმა განაცხადა, რომ ისინი აღარ გამოუშვებენ მოსაწყენ მანქანებს. ამ ბოლო წლებში Toyotam გაიმარჯვა რამდენიმე ლემანის რბოლაში. ასევე მოიგო WRC-ის ჩემპიონატიც, მათ აგრეთვე გასულ წელს დაანონსეს 16 ახალი ელექტრომობილი, პიკაპები, ჰეჩბეკები, სედანები, SUV-ები და მინი ავტობუსები. ამ პრეზენტაციაზე ასევე წარადგინეს სრულიად ელექტრო სპორტკარის კონცეფტი. ეს იქნება მანქანა, რომელიც ჩაანაცვლებს ლეგენდარულ Lexus LFA-ს. ეს კონცეფტი 0-დან 100-მდე სიჩქარეს 2 წამში კრიფავს და სრული დატანვით 700 კილომეტრის გავლა შეუძლია. ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ იაპონელებს სეკუიასთვის ცოტა ხანი არ ეცალათ. მაგრამ 2022 წლის 26 იანვარს Toyotam ავტოშოუზე წარუგდინა სრულიად ახალი სეკუია, რომელიც არის სრულიად ახალი TNGAF პლატფორმაზე აგებული. ის არის სრულიად ახალ Toyota Tundra-ს ბაზაზე აწყობილი და იზიარებს სრულიად ახალი Land Cruiser 300-ის ნაწილებს. ეს მანქანა აღჭურვილია Toyota-ს უახლესი 6-ცილინდრიანი 3.5 ლიტრიანი Twin Turbo i-Force Max ძრავით, რაც იმას ნიშნავს, რომ მესამე თაობის სეკუია იქნება ჰიბრიდი. Американец, бля. Yes. So good. აღნიშნული iForce Max სისტემა მუშაობს თითქმის ისე, როგორც AMG-ს EQBoost-ი. მისი ელექტრომოტორი მუშაობს შიდაწვის ძრავთან ერთად, რათა აქსელერატორზე ფეხის დაჭერისას მივიღოთ მომენტალური აჩქარება. მისი მონაცემები წინა მოდელთან შედარებით ბევრად უკეთესად გამოიყურება, მიუხედავად იმისა, რომ ცილინდრების რაოდენობა შეამცირეს. მისი ცხენისძალების რიცხვი 437 შეადგენს, ხოლო ნიუტონმეტრი 800-მდეა გაზრდილი, რაც ძალიან მაგარი მაჩვენებელია. ასევე მას უკან ყუმარები მაგრამ დაუყენეს მყარი ხიდი, რაც ნიშნავს იმას, რომ ის იქნება უფრო მეტად გათვლილი უგზაობისთვის, ანუ თბილისის გზებს წესით უნდა გაუძლოს. იაპონელები კვირდებიან, რომ მესამე თაობის სეკუია გაყიდვაში ჩაეშვება 2022 წლის ზაფხულში. მისი ფასი დაიწყება 50000 დოლარიდან და გაიზრდება 65000 დოლარამდე პაკეტების შესაბამისად. მოკლედ, Toyotam თავი არ დაზოგა, რომ full size SUV სეგმენტში პირველობა არავისთვის დაეთმო და ჩემი აზრით გამოუვიდა კიდეც. ახალი სეკუიას კონკურენტი არის Nissan Armada, ასევე Ford Expedition, Chevrolet Suburban-ი და GMC Yukon-ი. ამ მანქანების მონაცემებს თუ შევადარებთ ერთმანეთს, სეკუიას 3.5 ლიტრიანი i-Force-ი ყველაზე ძლიერი ძრავია. ასევე ხარისხიც არ უნდა ქონდეს ცუდი, რადგან ის ხომ Toyota-ა. დიზაინი კი თქვენთვის მომინდია. მე პირადად ჩამოთვლილთაგან ყველაზე მეტად სეკუია მე სიმპათიურება. დაგვიწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში და ბოლოს, თქვენი ოჯახისთვის სეკუიას ყიდვას თუ აპირებთ, გეტყვით, რომ პირველი თაობა ნორმალური მანქანაა, გამძლე და ძლიერი. მისი მინუსი არის ის, რომ ძალიან ბევრს აწვავს მოიხმარს. ასევე ამ მოდელებში ხშირია ჟანგის პრობლემა რამაზე. თითქმის შეუძლებელია იპოვოთ პირველი თაობის სეკუია, რომელსაც რამა ჟანგიანი ან შეღებილი არ ექნება. მეორე თაობაზე თუ ფიქრობთ, ის ძალიან კარგი მანქანაა, მაგრამ მას არ უყვარს უგზაობა. თან ისევე როგორც პირველი თაობა ძალიან ხარჯიანია საწოვის მხრივ. ხოლო მესამე თაობას თუ ყიდულობთ, გილოცავთ დიდარი ყოფილ ხარც და ჩემი ჭკუის დარიგება რაღად გინდათ.
ჩვენი გადაცემაც დასარსულს მიუახლოვდა. არ დაგავიწყდეთ არქის გამოწერა, რადგან ყოველთვის გამოწერაზე გვექნება გათამაშება. ასე რომ დააწკაპონეთ დაბლა გამოწერის ღილაკს. შენი რა მიდის? დროებით.